საქართველოს მთავარმა პროკურატურამ განზრახ მკვლელობის ბრალდებით სამი პირი დააკავა. 2016 წლის 28 იანვარს თურქეთში ქალაქ დუზჯეში საქართველოს მოქალაქეების მკვლელობის ბრალდებით ქალაქ მარნეულში მცხოვრები ელნურ ანტესოვი, ვუგარ გულიევი და აზადე ომაროვა დააკავეს. 2016 წლის 29 იანვარს თურქის სამართალდამცავების მიერ ქალაქ დუზჯეში ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლში ნანახი იქნა საქართველოს მოქალაქეების გვამები. არსებულ საქმეში ბრალდებული პიროვნებების დაკავება 2016 წლის 8 ივლისს ჩატარებული სპეცოპერაციის შედეგად მოხდა. გამოძიება გრძელდება. დაკავებულ პირებს კი 16-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ან უვადო პატიმრობა ემუქრებათ. ქალაქ დუზჯეში ერთ-ერთ საცხოვრებელ სახლში ნანახი იქნა საქართველოს მოქალაქეების ემა შარიფოვას და სახიბ გასანოვის, ასევე თურქეთის მოქალაქის ელნას შარიფოვას გვამები. საქართველოს მთავარმა პროკურატურამ გარდაცვლილების ოჯახის წევრების მომართვის საფუძველზე გამოძიება დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობის ფაქტზე დაიწყო. დაიკითხნენ გარდაცვლილების ოჯახის წევრები. თურქეთის კომპეტენტური ორგანოებიდან გამოთხოვილ იქნა საქმეზე მოპოვებული მტკიცებულებები და ჩატარდა საგამოძიებო მოქმედებები.